პირველ რიგში მე ვადასტურებ ჩემს პატივისცემას იმ სახელმწიფოს უწყების მიმართ, რომელსაც წარმოადგენთ თქვენ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს თქვენ იცოდეთ. იმიტომ რომ ჩვენ შორის ყოველთვის ორმხრივი თანამშრომლობაა, მეგობრობაა, ნებისმიერ შემთხვევაში ამას ყველა პატრულის თანამშრომელი დაადასტურებს, რომ ყოველთვის გამოვხატავ ღია და საჯარო სიმპათიას მათ მიმართ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი ამ ქვეყანაში. შესაბამისად, მე არ მჯერა იმის, რომ მე მითხრა იქ პოლიციელმა, რომ ეს უკანონობაა და მე სხვაგვარად ვიმოქმედე. მაგრამ ამ სასამართლოში მიდის პროცესები და ადამიანებს აჯარიმებენ, რომლებიც საერთოდ იქ არ ყოფილა, თავის თავს ვერ ცნობენ მასალაში და აჯარიმებენ ისეთ ადამიანებს, რომლებიც უკვე გადაკეტილ გზაზე მიდიან. აქედან გამომდინარე ის მტკიცებულება, რომელიც თქვენ წარადგინეთ, მე არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ახლა თქვენთან რამე დავაში შემოვიდე. იმიტომ რომ საშუალებას მე ამ შემთხვევაში გულისხმობ მორალურ მიზეზს არ მაძლევს, იმიტომ რომ მე ვიცი ადამიანები როგორ არაფრის გამო ჯარიმდებიან, როგორ არაფრის გამო მიდიან ციხეში და თან როგორ არაფრის გამო ისჯებიან და ამიტომ თქვენ გაქვთ ის მიზეზი და მე ვხედავ ცხადად ამ მიზეზს, რომ თქვენ შეიძლება ეს ჩათვალოთ საკმარისად, რომ მე ადმინისტრაციული ჯარიმა დამაკისროთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დავზოგავ თქვენ დროს, მოსამართლის დროს, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ მე არ მჯერა, რომ პატრულმა სამართალდარღვევისკენ მიმითითა და მე არ დავემორჩილე, ასეც არ უარსებია ჩემი ცხოვრების მანძილზე. მიუხედავად ამისა, მე გეუბნებით, რომ ის ვიდეო მტკიცებულება, რომელიც თქვენ წარადგინეთ, საკმარისია, რომ ჩაითვალოს, რომ მე გზა გადავკეტე. ამიტომ მე ვიღებ, თუ მე სასამართლო დამაჯერებებს, ამას ვიღებ როგორც იმ ჯარიმას, რომელიც უნდა გადავიხადო. მაგრამ მინდა აქვე გამიმარტოთ, რომ ხვალ და ზეგ მე წავალ რუსთაველის გამზირზე და ზუსტად იგივე იქნება ჩემი ქმედება. ანუ ეს იმას არ ნიშნავს, ანუ თუ ამითი არის იმის მცდელობა, რომ ჩვენ ხვალ და ზეგ აღარ ვიყავით პროცესებზე, ეს მცდელობა ვერ გაამართლეს და სხვა შემთხვევაში მე ბატონ მანუ ჩერცაცუას უსამართლო გადაწყვეტილებად ჩემს დაჯარიმებას არ ჩავუთვლი იმ ვიდეო მტკიცებულებების საფუძველზე, რომელიც წარადგინე.